საინტერესოა, რას მივიღებთ თუ ობიექტს კონუსს გადავკვეთავთ რაიმე სიბრტყით. ნუ პირველ რიგში ჩანს, რომ კვეთის წერტილში ელიფსს ვიღებთ. მივიღებთ თუ არა ელიფსს აი ამ სიბრტყის სხვადასხვა მდგომარეობაში დაყენებით. როგორც ჩანს, სიბრტყე რა მდგომარეობაშიც არ უნდა დავაყენოთ, კვეთა ყოველთვის ელიფსი იქნებოდა. ახლა ვნახოთ, რას მივიღებთ, როდესაც მკვეთი ზედაპირი გადის კონუსის ფუძეში. ასეთ შემთხვევაში ჩვენ მივიღებდით პარაბოლას. დავაკვირდეთ კიდე ერთხელ, სადაც არ უნდა კვეთდეს, თუ კი ის ფუძეში გადის, ყოველთვის მივიღებთ პარაბოლას. და შემდეგი, რას მივიღებთ, თუ კი მკვეთი სიბრტყე გადაკვეთდა, არა, უფრო სწორად მოთავსებული იქნებოდა ფუძის პერპენდიკულარულად. აქედან ჩანს, რომ მივიღებდით ჰიპერბოლას.